Folkloris სახელმწიფო ცენტრში ქართული ცეკვის masterclass-ი მიმდინარეობს. Ამ დღიან masterclass-ში 75 ქორეოლოგი, ქორეოგრაფი, მოცეკვავეები და სტუდენტები მონაწილეობენ. ისინი შეისწავლიან აფხაზური ცეკვის ნიმუშებს, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული მიმართულებით. Masterclass-ს აფხაზეთის ანსამბლ შარათინის მოცეკვავეები და ქორეოგრაფები უძღვებიან. სწავლება 17 ნოემბერს დასრულდება. Şari zorunda çöne kulturistiz, çöne folkloristiz. Cislorum, ahalgazlarım kusur sonra da nartlar dayınakaven. Amşem tkoşi abkazuri çekmiş. Tkoat müşnelubaz, rahubaz da çöntüs rahan müşnelubanı ya. Zorunda tkoyakın istiyorum. Adda ukargot es sirebi, gansak ukrebi da abkazuri. Sa interesot mimdinari oks. Մշաობა ჩვენ არ ამარტო თეორიული და პრაქტიკულ საკითხებზე მუშაობთ, არამედ თეორიის თეორიულ საკითხებსაც ვამუშავებთ, განვიხილავთ, მიმოვიხილავთ ისტორიას. სრულდება აფხაზური ცეკვები არასორად, არასორი მიმართულებით და ეს ხელშეუწყობს რომ ახალგაზრდა სტუდენტებს, ქორეოგრაფებს რომ სწორი განვითარება და სწორი ცეკვა გადმოსცენ აფხაზური ცეკვების თავიანთ სტუდენტებს, თავიანთ ბავშვებს.